მოგესალმებით, ეთერშია კვირის აქცენტი. მე თემოინას არიძე ვარ ბორჯომში. ტყის ხანძარი უკვე 15 დღეა რაც ძინორებს, როგორია ხანძრების შედეგების პირველი დღის შეფასება და რამდენად ეფექტური ნაბიჯებს გავს ქვეყანას ტყის პრევენციის და მართვის პროცესში. ამ საკითხების ირგვლივ გვერდება ქაბატონი ნინო ჩხობაძე, ორგანიზაცია საქართველოს მწვანეთა მოძრაობის თავმჯდომარე. ქაბატონი, პირდაპირ დავიწყოთ შეფასებით. ცეცხლის გაჩენის შემდეგ რამდენად ეფექტური და დროული იყო სალოკალიზაციო სალიკვიდაციო სამუშაოები, რომლებიც ბორჯომის მუნიციპალიტეტში ჩატარდა გასული დღეების განმავლობაში? მოდი ვთქვათ ესე, რომ ხანძარი იყო ძალიან რთული, მარტივი არ იყო, იმიტომ რომ მიუსვლელი ადგილები იყო ბევრი და ჩვენი სახანძროები ითხოვდნენ, რომ მათ ქონოდათ გზა შესასვლელი, რაც შეუძლებელი იყო, რომ ყოფილიყო, განსაკუთრებით ფერდებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ძნელი მისადგომი ადგილები იყო ნამდვილად. თან ხანძარი გავრცელდა ხეობაში, პირველი კერები რაც დაიწყო, და ეს იყო საკმაოდ რთული ხანძარი, მარტივი ხანძარი ნამდვილად არ იყო, წიწოვანებში იყო, იქეთ ფოთლოვანები იყო და იმედი ჰქონდა მეტყევეებს, რომ ფოთლოვანებში არ გავრცელდებოდა დიდი, ესე ვთქვათ, დაკვამლიანება იყო ძალიან დიდი, 300 ჰექტარზე მეტი იყო დაკვამლიანება. ახლა შედეგებს ჯერჯერობით ბოლომდე აი ძირითადი ხანძრის არ იციან, იმიტომ რომ ახლა მიდის კვლევები და დაზუსტებები მის შემდეგ, რაც ხანძარი ჩაქრა მონაკვეთზე და ახლა ბორჯომის ხეობაში სხვა ადგილას არის ხანძარი და გარდა ამისა დაცულ ტერიტორიაში, ლიკანის მიმდებარე ტერიტორიაზე არის ხანძარი კიდე. პრობლემა ისევ და ისევ ერთია, რომ დავიწყოთ იქედან, რომ რა თქმა უნდა მე არ გავმეორდები, რომ მთავარი პრობლემა მაინც არის დაუდევრობა რაღაც მომენტებში, მოსახლეობის მხრიდანაც, ბრაკონიერების არსებობა, მაგის გარდა იმიტომ რომ ბევრ შემთხვევაში ტყეებში არის შეფარული ნარჩენი, ნაგავი, ძალიან ბევრ შემთხვევაში არის დატოვებული ასხაპული ტოტები რაღაცა გირჩის მოპოვების იდეით და ასე შემდეგ, იმიტომ სხვადასხვა ვერსიები მუშავდება ახლა და პრინციპში ისევ და ისევ მივდივართ იქეთკენ, რომ ჩვენ ბოლომდე ეტყობა მაინც არ ვიცით მართვა ამ ხანძრების ისე, როგორც საჭირო. დავიწყოთ იმ ისტორიიდანაც კი, რომ საქართველოსთვის დამახასიათებელი, საქართველოს ტყეებისთვის ხანძრები არ იყო. იყო ხანძრები თავის დროზეც, მაგრამ ეხლა გახშირებული მოვლენა გვაქვს ხანძრების, თან მარტო საქართველოში არა, ნუ იფიქრებ საზოგადოება, რომ ეს რაღაც უნიკალური მოვლენაა საქართველოსთვის. პრობლემა ის არის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ის სიტუაცია, როცა კლიმატის ცვლილების ფონზე, ანუ მაღალი ტემპერატურის ფონზე და იმ პერიოდში, როცა ნალექი ფაქტობრივად არ არის, გამომშრალია ეს ტყეები მთლიანობაში და აალება უფრო მარტივია. ამიტომ ვაფრთხილებთ მოსახლეობას, რომ ცოტა ფრთხილად, როცა გავდივართ პიკნიკებზე, ცოტა ფრთხილად, როცა გავდივართ სანადირო, ცოტა ფრთხილად, როცა გირჩის მოპოვებაზე ვმუშაობთ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყველაფერმა შეიძლება საბოლოო ჯამში გამოიწვიოს ხანძარი, ნარჩენმაც კი, უაზროდ გადაგდებულმა ბოთლმაც კი შეიძლება აალება გამოიწვიოს რაღაც ისეთ მიუვალ ადგილას, რომელიც პრობლემატური შეიძლება გახდეს ხეობისთვის. თან იმდენად დამახასიათებელი ხანძარი იყო, რომ სუფთა ტყის ხანძრისთვის დამახასიათებელი, ანუ ძნელი ჩასაქრობით და ხეობას მიყვებოდა. ამიტომ რაც კი იყო მობილიზებული, როგორც სამხედრო ძალები, ასევე საგანგებო სიტუაციების რაზმები და ასე შემდეგ, ეს რამდენიც მე ვხვდები, არ არის ბოლომდე საკმარისი, რაც ჩვენ გაგვაჩნია საქართველოში. ჩვენ იძულებული გავხდა საქართველო მოეთხოვა მეზობლებიდან დახმარება, იმიტომ რომ ჩვენი ოროგრაფიიდან გამომდინარე და იმ ფერდობებიდან გამომდინარე, სადაც გზას ვერ გავიყვანთ, უნდა გქონდეს სახანძრო ავიაცია, რომელიც იმუშავებს უფრო ეფექტურად. უნდა იყოს და გაკეთებული უნდა იყოს საგუბარები, საიდან შეიძლება წყლის აღება, როგორ შეიძლება, ეს ყველაფერი არის გეგმები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და 2017 წლის ხანძრის მერე ბორჯომის ხეობაში ესეთი გეგმები შემუშავდა, მაგრამ
თავარია მარტო შემუშავება კი არა, გაყოლა ამ გეგმებს მაქსიმალურად. მე ვერ ვიტყვი, რომ პრობლემა სატყეო დეპარტამენტში, იმიტომ სამწუხაროდ სატყეოს ესეთი პირდაპირი ფუნქცია არ გააჩნია, მაგრამ ვთვლი, რომ უნდა ქონდეს თავისი, ესე ვთქვათ, ქვედანაყოფიც უნდა არსებობდეს სატყეოში და გაცვლილი მეტყევეებიც უნდა არსებობდეს. მაგრამ ბევრი რამე გააკეთეს იმისთვის, რომ ესეთი რამე ქონოდა, მაგრამ არ ყოფნის, ადამიანური რესურსი არ ყოფნის ტყეში, რომ იმ წუთასვე იყოს ლიკვიდირებული ესეთი ტიპის ხანძარი, როცა იწყება. ანუ პრობლემა საერთოდ ტყის ხანძრის ჩაქრობა არის ყველაზე რთული მომენტი. ეს არ არის ჩვეულებრივი დასახლებულ პუნქტში არსებული ხანძარი. ამას ჭირდება გარკვეული გამოცდილება. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენზე მეტად ეკონომიკურად ძლიერ ქვეყნებსაც კი უჭირთ ჩაქრობა და ზუსტად ერთი თვის წინა მაგალითებია, რაც მოხდა ესპანეთში, პორტუგალიაში, საფრანგეთში. დიდხანს ვერ აქრობდნენ ხანძრებს, ტყის ხანძრებს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა რესურსი იქ ადგილზე იყო, მიუხედავად ამისა, იმდენად რთულია სამართავად ეს ხანძრები, რომ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ამიტომ ნუ დავსდებთ ბრალეულობას ყველას ერთად. ფაქტია, რომ ჩვენ გვჭირდება ავიაცია, ფაქტია, რომ ჩვენ გვჭირდება გაცვლილი კარგად მომუშავე ხალხი და ჩვენ გვჭირდება აგრეთვე ძალიან ძლიერი მოხალისეების კასტა. სოფელთან ახლოს ხდება ძალიან ბევრ შემთხვევაში ხანძრის აალება. ამ შემთხვევაში ცოტა უფრო ზემოთ იყო, მაგრამ თავისით მარტო არ გაჩენილა. კი, შესაძლებელია, რომ ბუნებრივი ხანძარი იყოს, მაგრამ ეხლა რაც ხდება მაგალითად ფართოფოთლოვანში, ძალიან დიდი ეჭვია, რომ ეს მაინც და მაინც შეიძლება იყოს დაუდევრობა იქ მოსიარულე ადამიანების, იმიტომ რომ თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ვინ აფარებს დღეს, იმდენი ტურისტი არის დღეს საქართველოში ჩამოსული, იმდენი დამსვენებელია ბორჯომის ხეობაში, რომ ჩვენ ბევრ შემთხვევაში ვერცერთი სახელმწიფო უწყება ვერ გაუძღვება ამას და ვერ გააკონტროლებს. და მნიშვნელოვანია, რომ იყოს გარკვეული მომსამზადებელი სამუშაოები თვითონ მოსახლეობასთან მიმართებაში. მე ვიცი, რომ ამ მიმართულებით რაღაცა მუშაობა მიდის, მაგრამ ეტყობა არ არის საკმარისი. იმიტომ რომ ჩვენი მართველობითი სისტემები ჯერ კიდე არ არის მორგებული, როგორ უნდა ვებრძოლოთ ამ ხანძრებს, ისე რომ არ მოხდეს მათი გავრცელება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთია, როცა მდელოზე ხდება ხანძარი, მეორეა, როცა ხეობას მიყვება ხანძარი და რომელიც ძალიან რთული ჩასაქრობია. ჩვენ მეტყევეები გვიტკიცებენ, რომ არ ქონდა ადგილი მიწისქვეშა ხანძარს და ამასობაში ტყისთვის ეს აგრეთვე დამახასიათებელია, რომ გონია, რომ უკვე ჩააქრე და ყველაფერი წესრიგშია, აბსოლუტურად დიდ მოშორებით შეიძლება უცებ გაჩნდეს აალება, მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჰუმუსოვანი ფენა ტყის იწვის, ის არ ჩანს და შეიძლება მოხდეს აალება. ამიტომ, როცა მოსახლეობა მიდის პიკნიკზე, როცა მოსახლეობა გადის დასასვენებლად და აფარებს ამ სიცხეს თავს და ცდილობს, რომ იქ გაერთოს იმით, რომ დაანთოს რამე ხანძარი, ჩვენ ხანძარი ნუ მოიხმაროს, ასე ვთქვათ, ეს ცეცხლი საბოლოო ჯამში ვეღარ მართავს სიტუაციას, როცა ესეთი გამუშალი ნიადაგები გვაქვს დღეს, რაც გვაქვს. ამიტომ ვიტყოდი, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ნაბიჯი გვაქვს კიდე გადასადგმელი იმისთვის, რომ ერთია, რომ წერდ გეგმებს, მეორეა, როგორ ვახორციელებთ ამას ყველაფერს და რამდენად რთულია ეს და ყველას ჩართულობა არის აუცილებლობა, განსაკუთრებით მოხალისეების და მოძრაობის და ოღონდ არა ისე რომ მე და თქვენ წავიდეთ, არამედ ჩვენ უნდა ვიყოთ მომზადებული იმისთვის, როგორ ჩავაქროთ ეს ხანძარი. არსებობს ბევრი მაგალითები მსოფლიოში, რომ
თუმდაც კარგად გაცვლილი, ესე ვთქვათ, ჯგუფებმა ველზე გაჩენილი ხანძრის ჩაქრობა ვერ მოახერხა, მაგალითად ინგლისში, და დაწვეს ძალიან ძვირადღირებული მანქანა საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ ვერ მოახერხეს, იმიტომ რომ იმას ცოდნა უნდა, როგორ უნდა გააკეთო მდელოზე ჩაქრობა, როგორ უნდა გააკეთო ფერდზე, როგორ უნდა მიუდგე, რა უნდა გააკეთო. ამას ყველაფერს ჭირდება ცოდნა, ყველაფერს ჭირდება გათვლა. პირველი რაც არის გასაკეთებელი, ეს არის მოსახლეობის სიფრთხილე. იცით თქვენ, რომ ეს იყო ჭიაკოპონობის პერიოდი, ძალიან ბევრი ადამიანი, მაგალითად თბილისში გაჩენილ ხანძარზე მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ზოგადად ეს ჭიაკოპონობის შედეგი იყო ფერდობებზე. და მეორე მხარეც არის, რომ უნდა მიხვდეს მოსახლეობა, რომ დღეს ჩვენ ვართ სხვა მდგომარეობაში. ის რაც მოხდა თეძამის ხეობაში, როცა ერთი ადამიანი ბუჩქს წვავდა და გადაწვა თელისოფელი, აი ესეთი რაღაცეები კიდე შეიძლება მოხდეს. იმდენად მაღალი ექსტრემალური ტემპერატურები უჭირავს დღეს ბუნებას. ის მე შეკითხვაზე თუ მე მგონი შევეცადე მაქსიმალურად გამეწვა. ისე აი ძალიან ბევრი ჩემი შეკითხვა საუნცროოდ გააცით პასუხი, ვერაც დაგისით კითხვა, ვერაც შეგაწყვეტინით. ასევე საინტერესო აი ამ პროცესების პოსტფაქტუმ შეფასება, აი გასულ პერიოდში არაერთხელ ვახსენეთ, რომ არაერთხელ იყო ხანძარი ბორჯომის ხეობაში, ეხლაც იყო ხანძარი, აი ზოგადად რა გავლენა აქვს მსგავსი მასშტაბის ხანძრებს ის მიკროკლიმატზე, რა მიკროკლიმატით ადგილობრივად სერიოზულად იცვლება. მეცაც გეტყვით, ჩვენ ხანძარზე ზიანი არ უნდა დავითვალოთ მარტო ტყის წეზე მიყენებული ზიანით. ჩვენ უნდა დავითვალოთ ხანძარზე მიყენებული ზიანი თუნდაც ტურისტულ სეზონთან მიმართებაში. რამდენი ტურისტი გაბრუნდა იმ ხეობიდან მხოლოდ იმიტომ, რომ იმდენად იყო დაკვამლიანება, რომ იქ გაუსაძლისი იყო ცხოვრება. ანუ რამდენი ეკონომიკური სარგებელი დაკარგა ადგილობრივმა მოსახლეობამ, ხო, ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა იყოს დათვლილი და შეფასებული, იმიტომ რომ ყველასთვის ეს ნათელი უნდა იყოს, რომ ჩვენ არა მარტო ერთ სექტორზე გვაქვს ზიანი, არამედ გვაქვს სხვა მიმდებარე. ხა იგივე პრობლემაა სოფლის მეურნეობის განვითარებაზე. ხა ნათესებზე რო გავცელებული ხო ეს ხანძარი და რაც მოხდა მაგალითად სოფელზე გავცელებული, ყველაზე მეტად საფრთხილოა დასახლებული პუნქტებისთვის, რამდენად დასახლებული პუნქტი არის მზად იმისთვის, რომ გაუძლოს ტყის ხანძარს, რომელიც შეიძლება დიდი ქარის მდგომარეობაში უცებ გადაედოს და მოედოს დასახლებულ პუნქტს. ყველგან ხო გამომშრალია, ყველგან ხო პრობლემა აბსოლუტურად, და წყლის რაოდენობა იმდენი არ არის, რომ შეძლოს უცებ მოსახლეობამ რეაგირება ჩაატაროს. ამიტომ ამ პერიოდისთვის ალბათ ჩვენ აწი მუდმივად უნდა ვაფრთხილებდეთ მოსახლეობას, რომ იცით რა, მოდი შევზღუდოთ მოძრაობა ტყეებში, მოდი შევზღუდოთ ნადირობაც კი ბევრ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეკოსისტემურად იქ ზიანდება არა მარტო ტყე, იქ ზიანდება ბინადარიც, რომელიც იმ ტყეში ცხოვრობს. და იმის აღდგენას ჭირდება დიდი დრო. საერთოდ ითვლება, რომ ყველაზე დიდი რისკ ფაქტორი ზოგადად ხანძართა მიმართებაში არის ის ხეობები, რომელიც უკვე ერთხელ იყო ხანძარი იქ. ამიტომ ამას ყოველთვის ძალიან სერიოზულად აკვირდებიან. მაგრამ ეხლა ამჯერად გაჩნდა იმ ადგილას, სადაც არ იყო ნახანძრალი, მაგრამ მოხდა. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ არ ვართ ამისთვის ბოლომდე მზად, იმიტომ რომ არ იყო დამახასიათებელი საქართველოს ტყეებისთვის ხანძრები. მაგრამ დღეს კლიმატის ცვლილების ფონზე ჩვენთვის ეს დამახასიათებელი გახდა. ამიტომ უნდა გადავეწყოთ მთლიანად, და ეს არის ბუნებრივი კატასტროფა ბევრ შემთხვევაში, რომელიც ადამიანის მიერ არის გამოწვეული. ახლა მარტივად არ ხდება ყველაფერი ეს, და არ უნდა შევიტანოთ ნარჩენი ნაგავი შიგნით, არ უნდა დავყაროთ დასხიპული ტოტები ადგილზე, რომელიც იწვევს საბოლოო ჯამში აალებას, არ უნდა მოვახერხოთ, ანუ თუ რამეს ვაკეთებ, თუმდაც გირჩს ვაგროვით ან რაღაცას ვაკეთებ, მაინც უნდა გამოვიტანოთ ნარჩენი, არ დავტოვოთ ადგილზე, იმიტომ რომ ეს კიდე
რისკის ფაქტორია დამატებითი, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ ნებისმიერი ნარჩენი დატოვებული ტყეში, ის ჩახურდება ხოლმე და მისი ტემპერატურა მატულობს გარე ტემპერატურის პროცესში 42-ს გადააცილებს, თუ არა უკვე იწყება აალების პროცესი, ჯერ დაკვამლიანება მიდის და მერე ხდება აალება. ამიტომ ჩვენ უკვე აღარა გვაქვს ის ფუნება, როცა წყნარად ვიყავით და გვეგონა, რომ არ იქნება არასოდეს იშვიათობა იყო ხანძრები საქართველოს ტერიტორიაზე. ხედავთ, რამდენად გადამშრალია აღმოსავლეთ საქართველოსი და განსაკუთრებით სამცხე ჯავახეთის პერიოდი, ტერიტორიები ამ გვალვის შედეგად, ამას სხვანაირად მე ვერ უწოდებ, ამ მაღალი ტემპერატურების შედეგად გადამხმარია, გამოფიტულია, ანუ იმას უკვე არაფერი აღარ ჭირდება იმისთვის, რომ აალება მოხდეს. ამიტომ ალბათ მნიშვნელოვანია, რომ ეს ცნობიერება ნელ-ნელა მოვიდეს ჩვენთან, სკოლებში სპეციალური გაკვეთილები შემოვიდეს იმისთვის, რომ როგორია ვებძოლოთ ხანძარს განსაკუთრებით სოფლად დასახლებულ პუნქტებში, იმიტომ რომ თითქმის ყველამ უნდა იცოდეს, რა ქმედებები უნდა ჩაიდინოს იმისთვის, რომ ხანძარი არ გაჩნდეს. როგორი დაცვითი სისტემები, დღეს აქ თავისი დაცვითი სისტემები იყარი, მინერალური ზოლების გაკეთება იქ არის, სპეციალური გამყოფების იქ არის, სპეციალური ასე ვთქვათ ბილიკების მოწყობა, რომ იქ გამოტანილი იქნას ნარჩენი და არ იყოს დანტესა სახანძრო ხანძარსაწინააღმდეგო ღონისძიებებია, რომელიც არის მოვლილ ტყეში ყოველთვის ტარდება. ამიტომ ჩვენ ეხლა უფრო მეტი გვმატებს, იმიტომ რომ უფრო მეტი რისკის ქვეშ ვართ აი ამ ექსტრემალური ტემპერატურებიდან გამომდინარე. და ბოლოს კითხავ, გაბატონინო, აი უკვე ნახანძრელ ტერიტორიაზე საზოგადოდ გვაქვს ესეთი ტერიტორიები, რა სახის ასე ვთქვათ ღონისძიებები უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ ვთქვათ არ წარმოშვა ზღვარცოფი აღდგეს ტერიტორია. Ну ბუნებრივია დაახლოებით 50-100 წელიწადში ჭირდება ვთქვათ რომ ის ტერიტორია კლავ გახდეს ისეთი და ან იმასთან დაახლოებული არის. გაჩნია როგორი დაზიანება მომხდარი. გაჩნია როგორი დაზიანება მომხდარი, იმიტომ რომ ბალახოვანი საფარი უფრო სწრაფად აკეთებს აღდგენებს ბევრ შემთხვევაში. მაგრამ არის სიტუაციები, როცა თუნდაც ნახანძრალი ტყეების აქ დატოვება ჯობია, ვიდრე არ წარმოიშვას განსაკუთრებით ქანობებზე მეწყერები, უყურებენ, ეს არის სპეციალისტები, რომლებიც იციან, როგორ უნდა მოიქცენ. ჩვენ იმდენად უნდა ველოდოთ, რომ ერთი არის, რომ ხელოვნური განაშენიანებაც უნდა დავიწყოთ იმ ტერიტორიების, მაგრამ ბუნებაც შეგვიწყობს ხელს ნაწილობრივ. უბრალოდ აუცილებელია, რომ სწორად იყოს შეფასებული, რა დონის დაზიანება მოხდა ამა თუ იმ ეკოსისტემაში და რამდენად აღდგენის უნარი გააჩნია ეკოსისტემას. შეიძლება იყოს მონაკვეთები, საერთოდ ვერ წარმოიდგინოთ, რომ როდისმე იქ ხანძარი გაჩნდა. მაგრამ ხო, გეუბნებით, ამას ჭირდება მხოლოდ სპეციალისტების მეშვეობით ნებისმიერი პროცესის დაწყება. განაშენიანება იქნება, შეთესვა იქნება, ეს თუ რამე სხვა. იქ ბევრი ღონისძიებების გატარება შეიძლება იმისთვის, რომ ტერიტორიები, რომელიც არის ნახანძრალი, მაქსიმალურად შევეცადოთ და აღვადგინოთ. ზიანი ჯერ ითვლება, ჯერ ბოლომდე დათვლილი ნამდვილად არ არის, ჯერ ბოლომდე შესულებიც არ არიან ამ ტერიტორიებზე, იმიტომ რომ ბევრი საკითხი არის ერთდროულად წამოჭრილი და ამიტომ ეხლა აკეთებენ სპეციალურ მოფრენებს, ნახულობენ რა დონის არის დაზიანებები ამა თუ იმ უბანში და შემდეგ უბნების მიხედვით ალბათ დაიგეგმება სამუშაოები, რა უნდა გაკეთდეს აღდგენისთვის. მაგრამ ეს იაფიშტია მუნება ნამდვილად არ არის. ანუ ქავატონი, ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუხვდა და მაყურებელს შევახსენებ და მსმენელს, რომ საუბრობთ ბორჯომში
ის ხანძრებზე, საფრანგეთში ღონისძიებების საჭიროებაზე და კარგ პრაქტიკებზე, როგორ უნდა მოხდეს მსგავსი შემთხვევების და მართვა პრევენციულ ღონისძიებებს და ფინანსურ ღონისძიებებზე მართვა. ისწავლოთ მოსახლეობა, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მომენტია და მთავარი აქტორია იმისა, რომ შეუძლია დროულად გააკეთოს რეაგირება, თუ რა თქმა უნდა შესაბამისი ცოდნა. და სწორედ იმედია, სწორედ დროთა განმავლობაში გაღრმავდება, მაგრამ როგორც ჩანს, დრო არის ახლა და ალბათ იმედია, რომ ეხლა უკვე დაგვიანებულიც კი არის ბევრ შემთხვევაში. სამწუხაროდ. მადლობა, გვერთობოდა ორგანიზაცია საქართველოს მწვანეთა მოძრაობის თავმჯდომარე ნინო ჩხობაძე. ნახვამდის.